მოგესალმებით 2018 წლის 7 აგვისტოს სრულდება 10 წელი რუსეთ-საქართველოს ფართომასშტაბიანი ომის დაწყებიდან. ეს იყო ძალიან მძიმე, ტრაგიკული და ამავე დროს ძალიან გმირული მომენტი ჩვენი ისტორიის. მე მინდა დღეს გესაუბროთ რამდენიმე საკითხზე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში ვთქვათ, რომ ეს ომი არ დაწყებულა 2008 წელს. ეს ომი დაიწყო 9 აპრილს 1999 წლის, გაგრძელდა ცხინვალის კონფლიქტით, შემდეგ აფხაზეთის ფართომასშტაბიანი ომით, სადაც რუსეთმა მოახერხა და 500.000-მდე აფხაზეთის მკვიდრი გააძევა აფხაზეთის ტერიტორიიდან და აფხაზეთზე ჩაიგდო ხელში კონტროლი. შემდეგ ეს გრძელდებოდა ძალიან ბევრ პროვოკაციებში, მაგრამ 2003 წლამდე რუსეთი ითმენდა საქართველოს არსებობას, იმიტომ რომ საქართველო იყო არშემდგარი სახელმწიფო. საქართველო იყო ტერიტორია, სადაც იყო კორუფცია, კონტრაბანდა, ხალხი იყო უკიდურესად იმედგაცრუებული და ამიტომ რუსეთს არ ჭირდებოდა განსაკუთრებული ქმედებების განხორციელება. 2003 წელს მოხდა ვარდების რევოლუცია, 2004 წლიდან დაიწყო რეფორმები, რომელმაც მართლა აღაფრთოვანა თანდათან მთელი მსოფლიო და 2004 წელს ჩვენ დავიბრუნეთ კონტროლი აჭარაზე, ტერიტორიაზე, რომელსაც აკონტროლებდა მთლიანად რუსეთი. ეს იყო პირველი შემთხვევა საბჭოთა კავშირის დაშლის დროიდან, როდესაც რუსეთს ვიღაცამ წაართვა ტერიტორია. და მაშინ მე პუტინმა დამირეკა და მითხრა, რაც მოხდა, მაგრამ აწ იცოდეთ, სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში არანაირი საჩუქრები ჩვენთან არ გექნებათ და მან დაიწყო მზადება ფართომასშტაბიანი კონფლიქტისთვის. აჭარის დაბრუნების პარალელურად ჩვენ დავიწყეთ ძალიან წარმატებული რეფორმები, რომელთაც მიიქციეს ყურადღება მთელ მსოფლიოში, მათ შორის რუსეთის შიგნით. მაგრამ რუსეთი ამას არ შეეგუა. მათ გაგვითიშეს დენი და გაზი და საქართველო გაყინეს და მოაქციეს წყლიათში. მათ გამოგვიცხადეს ჩვენი პროდუქციის ექსპორტზე ემბარგო. გორში განახორციელეს ტერაქტი და მთელი რიგი პროვოკაციები, რის შედეგადაც ჩვენ მოახერხეთ და დაუპატიმრეთ გრუს მთელი აგენტურა და ამის შემდეგ რუსეთმა მასობრივად გამოყარა საქართველოს მოქალაქეები რუსეთიდან, ხოლო მინდა შეგახსენოთ 2008 წლის დასაწყისში მათ განახორციელეს გამოსვლა დსთ-ის სანქციებიდან აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის მიმართ, პირდაპირ კავშირები დაამყარეს არაღიარებული ჩვენი ტერიტორიების ეგრეთ წოდებულ ხელმძღვანელობასთან. მათ დაიწყეს პირდაპირ ომით მუქარა, ხოლო 2008 წლის მაისში შეიყვანეს აფხაზეთში სარკინიგზო ძალები, სადესანტო შენაერთები, ჩამოაგდეს ჩვენი უპილოტო საფრენი აპარატი, მანამდე წითელუბანი დაგვიბომბეს ცხინვალის მიმართულებით მსხვილი ბომბაჩენებიდან, ხოლო 2008 წლის ზაფხულში დაიწყეს მასობრივად ძალების გადასროლა ცხინვალის რეგიონში. 2008 წლის აგვისტოს დასაწყისიდან მათ განახორციელეს ტერორისტული აქტები ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე, ჩართეს ქართულენოვანი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტელევიზია, რომელიც აწარმოებდა სამხედრო პროპაგანდას, ჩამოიყვანეს ბევრი რუსი სამხედრო ჟურნალისტი. 3 აგვისტოს შემოვიდა პირველი მსხვილი სამხედრო შენაერთი, გრუს სპეცრაზმი გადმოისროლეს. 7 აგვისტოს დილის 3 საათზე ჩვენ გვქონდა სამხედრო გადაჭერა მათი კომუნიკაციების, რომ შენაერთი, რომელსაც ხელმძღვანელობდა პოლკოვნიკი კაზაჩენკო, შემოვიდა ჩვენ ტერიტორიაზე. აი ეს იყო ომის პრელუდია. მათ დაიწყეს სამხედრო შემოჭრა ჩვენ ტერიტორიაზე. რუსეთი აუცილებს რამდენიმე პროპაგანდისტულ მითს, რომელსაც მათ იმეორებენ ივანიშვილი და რუსეთის სხვა აგენტები საქართველოში, მაგალითად სალომე ზურაბიშვილი. კერძოდ რომ საქართველოს დაიწყო ომი. როგორ შეიძლება ჩვენ დაგვეწყო ომი ჩვენ ტერიტორიაზე რუსეთის წინააღმდეგ? იმაზე რომ ჩვენ წამოვიგეთ სამხედრო პროვოკაციას. მეგობრებო, ეს აღარ იყო სამხედრო პროვოკაცია. ეს იყო ფართომასშტაბიანი სამხედრო შემოჭრა ჩვენ ტერიტორიაზე უცხო ქვეყნის ძალების 100.000-ზე მეტი არმია იყო კონცენტრირებული ჩვენ საზღვარზე, 200 თვითმფრინავი იყო მობილიზებული მეორე მხარეს და რუსეთის სამხედრო შენაერთები შემოვიდნენ ჩვენ ტერიტორიაზე. განსვენებულმა ბაღაბშმა განაცხადა აფხაზეთის უშიშროების საბჭოს ხომაზე 7 აგვისტოს. მე ნერვიულობ, მაგრამ გადავრეკე და მითხრეს, რომ რუსული პირველი ტანკები გამოვიდნენ გროკის გვირაბზე, უკვე არიან რუსეთის შენაერთები აფხაზეთის ტერიტორიაზე, სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე და ჩვენ შეგვიძლია არ ვინერვიულოთ. თავარი მაინც რუსეთისთვის თავისთავად დამთავრების დამხობა კი არ იყო, ან თუნდაც დეკლარაცია, რომ ჩვენ შევიცვალეთ საგარეო პოლიტიკურ კურსი. ეს ორივე იყო შეტევა ქართულ სახელმწიფოებრიობაზე და წარმატებულ ქართულ რეფორმებზე. რუსეთისთვის პრობლემა თავისთავად არის ქართული სახელმწიფოს არსებობა. პუტინისთვის პრობლემა იყო, რომ ჩვენი რეფორმებით აღტაცებულები იყვნენ უკრაინელები, შუა აზიის ხალხები, კავკასიის ხალხები
და მათ შორის რუსეთში ძალიან ბევრი. აი ამ რეფორმების შეჩერება. წარმატების მოკლა. მაშინაც იყო და ახლაც არის მთავარი ამოცანა და ნაწილობრივ მათ ეს შეასრულეს ივანიშვილთან და იმ ჯგუფთან ერთად, რომელიც ახლა მოასკუბდა საქართველოს ხელისუფლებას და პრაქტიკულად მიწასთან ასწორებს ჩვენ მიერ შექმნილ წარმატებულ სახელმწიფო ინსტიტუტებს. ეს იყო ამოცანა და არა უბრალოდ ის, რომ მათ აღიზიანებდათ სააკაშვილი ან რომელიმე სხვა წევრი ჩემი მთავრობის, ან უბრალოდ უნდათ, რომ ჩვენ საჯაროდ გვეთქვა უარი ნატოზე. მათ უნდათ ბევრად უფრო სხვა რამ. ქართული სახელმწიფოს იდეის გაქრობა. მათი აზრით ამ რეგიონში მათი სახელმწიფოებრიობის შექმნა არის რუსეთის იმპერიისთვის სასიკვდილო საფრთხე და სწორედ ეს შექმნით ჩვენი წარმატებით. კიდევ ერთ-ერთი მითი, რომელსაც რუსეთის აუცილებდა მათ შორის ქართველების ნაწილის ხელით, რომ საქართველოს ხელმძღვანელობამ გამოიჩინა სიმხდალე, რომ ჩვენ რაღაცი შეგვეშინა. უხერხულია რომ ამაზე მიხდება ლაპარაკი, მაგრამ მინდა შეგახსენოთ. როდესაც სარკოზიმ მითხრა, რომ თუ არ მოვაწერდი ხელს იმ პუნქტებს, რომელიც რუსეთმა შემოგთავაზა, რომლითაც ჩვენი ტერიტორიების სტატუსი საერთაშორისო ხდებოდა ღია განხილვის საგანი, მაშინ მე მომკლავდნენ მეორე დღესვე. მე მას უთხარი მირჩევნია რომ მომკლან, ვიდრე ხელი მოვაწერო ქართული ტერიტორიების დაქუცმაცებას. ამაზე რომ მომეწერა ხელი, ახლა ივანიშვილი მე გადამაბრალებდა და დიდი ხანია დათმობილი ექნებოდა საქართველოს ტერიტორიები. და როდესაც რუსეთმა დატოვა ღია თბილისის საერთაშორისო აეროპორტი და უცხოელი ელჩები და დიპლომატები გვეუბნებოდნენ, რომ ჩემი და ჩემი ოჯახის ევაკუაცია უნდათ მათ შორის და ჩვენი მთავრობის წევრების, მე ამაზე უთხარი ცივი უარი. მთავრობა პრაქტიკულად ყველა ძალიან მაგრა ფუნქციონერებდა და ტყუილია ის, რომ წითელ ხიდზე დადგა რაღაც რიგი, ეს არის რუსული კლიშე და პროპაგანდა, რომელსაც იმეორებენ საქართველოს მტრები, ეს არის სიცრუე. ჩვენ მოვქეცით უკიდურესად პასუხისგებლობით და დღეს რო ყოფილიყო იგივეს განვიმერობით. ატრიალებენ კადრებს, როცა დაცვა მახტება თავზე, როცა წინა ხაზზე ვართ და რუსული თვითმფრინავი დაფრინავენ ქვემოთ. და რომელი პრეზიდენტი და ლიდერი დადის ბრძოლის წინა ხაზზე? მე ვიყავი ლამის ერთადერთი მსოფლიოში, ვინც ამას აკეთებდა. ეს არის სიმხდილის გამოხატულება თუ პირიქით. მოდით შევხედოთ ერთმანეთს თვალებში და ვთქვათ, მე ყველაფერი გავაკეთე, რომ ჩემი სამშობლო დამეცვა. სამწუხაროდ, როდესაც რუსებმა გამოაგზავნეს თავისი ვასალი და ვისი ვასალის ხელით დამიწყეს ძევნა, ძალიან ცოტა ხალხმა დამიცვა მე. მაგრამ ესეც სწორდება და სიტუაცია იცვლება. 2008-ში რუსეთმა ვერ მიაღწია მიზანს, მაგრამ 2012-ში მანამ მიზნის ნაწილს მიაღწია. ივანიშვილმა არა მხოლოდ მოხსნა საქართველოს საერთაშორისო განხილვის დღის წესრიგიდან, არამედ საერთოდ აღარ ახსენებს იმ ხელშეკრულებას, რომელიც ჩვენ მივახციეთ სარკოზის შუამავლობით, საბოლოო ჯამში ტექსტი ნორმალური იყო, საერთაშორისო გარანტიებით ევროკავშირის, რომლის თანახმადაც რუსეთმა აიღო ვალდებულება გაიყვანოს თავის შეერაღებული ძალები საქართველოს ტერიტორიიდან. ეს ხელშეკრულება რუსეთის დავალებით ივანიშვილმა საერთოდ დაივიწყა და თითქოს ის არ არსებობდეს. მაგრამ ეს ხელშეკრულება არსებობს და ჩვენ აუცილებლად მივახცევთ მის დაცვას საერთაშორისო თანამეგობრობის დახმარებით. ახლა ივანიშვილი აყენებს საპრეზიდენტო კანდიდატად სალომე ზურაბიშვილს, ადამიანს, რომელმაც დაადანაშაულა საქართველოს ზუსტად გრაჩოვის სტილში, რომ ჩვენ თვითონ დავბომბეთ წითელუბანი, თვითმფრინავით, რომელიც არ გვყავდა, სულ 24-ებით, ჩვენ თვითონ მოუწყეთ ჩვენ თავს პროვოკაცია, ჩვენ თვითონ დავიწყეთ ომი, ამაზე წიგნიც დაწერა, ერთ სიტყვით, თლიანად მიდის რუსული თამაში და საბოლოოდ უნდა ჩააბეტონონ 2008 წლის აგრესიის შედეგები. მაგრამ ქართველი ხალხი ამჯერად ბევრად უფრო გამოცდილია და ის ამას არ მიიღებს. საქართველოს აუცილებლად იქნება მთლიანი, საქართველოს აუცილებლად მშვიდობიანად დაიბრუნებს კონტროლს ჩვენ ტერიტორიებზე, საქართველოს აუცილებლად გაძლიერდება და იქნება ძალიან წარმატებული. ეს არის ჩვენი მოვალეობა გიორგი ანწუხელიძის და სხვა გმირების წინაშე. ეს არის ჩვენი თავარი მამოძრავებელი ძალა დღეს, ჩემი თავარი ძალა და ჩვენ ამას თქვენთან ერთად მივახცევთ. ომის ისტორია მიუხედავად იმისა, როგორ გაკომპლექსებენ თქვენ პუტინის პროპაგანდისტები, არის ნამდვილი გმირობის ისტორია. პირველად 1939 წლის შემდეგ, ფინეთის კამპანიის შემდეგ, რუსეთი შევიდა სადღაც და ვერ აიღო თელი ტერიტორია. ვერ განახორციელა ვერც ერთი მას სტრატეგიული მიზანი, ვერ დაამხო ქვეყნის მთავრობა, ვერ შეცვალა მისი კურსი. ჩვენებმა შეაჩერეს რუსების ატაკო კოლონა და პირველად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაჭრეს არმიის მეთაური გენერალი ხრულოვი, რომელიც ძიმედ დაიჭრა და ასევე ჩვენ ჩამოვაგდეთ 13 ან 14 საფრენი რუსული აპარატი, მათ შორის სტრატეგიული ბომბაჩენი, რომელიც
ძალიან მრავალი ათწლეული არავის არ ჩამოუგდია რუსეთის შეიარაღებულ ძალების შემადგენლობაში. ერთ სიტყვით, ეს იყო წარმოუდგენელი გმირობის და ძალიან მედგარი წინააღმდეგობის წინვალი მაგალითი. იმ გმირობის და იმ წინააღმდეგობის, რომელიც მოგვცა საშუალება დაგვემობილიზებია საერთაშორისო თანამეგობრობის აზრი და შემდეგ უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებმა მათი სამხედრო ჰუმანიტარული ოპერაციით თბილისის მისადგომებთან შეაჩერეს რუსეთის ყველაზე ძოლისუნარიანი პრაქტიკულად მთელი სახმელეთო ჯარი.